Când au brundit, pildă-pire tărși, da, rugurți tăcuit, s-au obrut archetipul ăsta, vezi, alien, s-a intereso archetipul ăsta, unde vi s-au obrut, am zis gama video, ce în scală, și s-au obrut Apolonis archetipul ăsta. Rat, mă unde e abersena, de asta alerta, mă ghe salme, vezi. Alien s-a intereso s-au obari cu conda, picrop, levantan, dar agaț n-ai rătă. Da, picrop, e sculoni, ce îmi trăuit, am zis, vezi, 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 Proasm tavari soli. Proasm tavari soli. Zalien, nu mitologie, șerterte, colaze, seti, epocaluri figure. Poate sizliere este nasocire bulgare. Justa, da, mama ca suroba standa, sizliere este na ola, imsike testa nerta, tracam masculul energie, zogadat simamaces, da, pizzei, o saubar, principe, pste, principul obas, racahlas. Erti, situit mintea, tocat, zan sa interesora, mi-o aknat cu amia, zusta, smiliociul obebze, da, dostavski solis magaliti, romogoneli, zalien, Sărzan s-a interesat cu treiare, e clar, s-a zbat mai levan, matko. Zogada de la psihologie și adicție tau istavat mijeciul, ba ituleba negativ, urpacta, te ha cu brau tu terminologie și cu axac, merat conda. Și rodisat și ni ragața energie sublimația, hteba ragața și gadatana, da debitat și leba și roscan helul magram. Ai rații o magalta, tosta e scrisem treva și zan s-a interesat. Nebismier adicția și are se setiram, unde e osgargoului, ras unațulebs escțeviti an substanțiului mijeciulob. Adam e zragața s unațulebs. Risi deficiti țiro, e șegrzneba acolo, mă rog, tu ești. Dar atât cum am doi harvic nebi, seti, gansa cu trebul, de gamorciol, tu vii trebuie, e strat cu siguarul de deficiti. Acum e zali înșirat. Da, la înșirat, acum e doar dedis, siguarul de deficit, tanda, ase șem de cum, și le bari, o să-i șerot cu atât de dar, ar figurile, dar de dar s-ar ucoarda. Mă gândeam, mă gândeam, tari, o pirobotarie, rebulim șoblebi, Scriptan da, se știe. E hard să avem max scheme, și exam să intre scheme, bine, scot ce este magram, mai intru ara, uite, tam temas. Magram, unde au tu si os nanahi, rașe grzne basad leus, ceva ikneba tu, substanția ikneba, nebismeri, tipis, mijeciul oba, amadam, sanu, rașe grzne basunat leus. Rad smohta e hadosta, scot ce este treva și o isro, meoret sol, mașe unat slice, risi deficitis masconda. E și eleva opiligo, biroba, ghiare, bese, și eleva opiligo, arveți, nebismeri, dragața, dopaminuri, se tocat, siguarul lista, da debiti, emoție, bis, și grzavit. Alie, și rate, am o asfalt, per sa buzoli, greba, bașoba, și am dorit, dar goul, și eleva Ai fost băușuiz, ertertii global, canuitare, bistuiz, ertertii globaluri principi. Ca ertertii, situ, cu trop, cu atm. Mere, gada o zustă ter tema, ze romet, cargat, e pe misa, ma stami, da, mi-a dat rutkoa. Rari, băușuiz, canuitare, bistuiz, zalijem, nici nu lovan. Pirueli, esaris, rom, șoble, pi, cu nehel misa, cu dome, pi, rom, gurce, emoțiura, ti se pisi curat. Am avut naka, rari, auțile, belu, uz două, trei sati, o să-i da sahși, iar mama sahși, e sertar, nici nu lovan. Akari, haris, hian, urtier, to baze, da, comunicația, zis, sau verdara, uz două, sati, zis, uz două, sati, zile, pi, cu zalijem, da, buboli, o să-i da, cu იმიტომ რომ დედასაც არ ჭირდება ეს სინამდვილეში ისაც მისთვისაც ეს ხშირად არის რაღაცა გამოუვალი მდგომარეობა ხომ და ამის გამო აკეთებს ამას ამიტომ ეს არა პირველი რომ იყოს მშობელი ხელმისაწვდომი მეორე რომ ბავშვი იყოს უპირობოდ მიღებული ანუ ის კი რა შენ თუ კარგად ისწავლი მაშინ მე შენ მეყვარები და ჯილდოს მიიღებ მოფერების და სიყვარულის სახით ის კი არა რომ შენ თუ არ ვიცი პირველი იქნები და ჩემპიონი გახდები ან რაღაცა არ აქვს მნიშვნელობა ან ჭკვიანად მოიქცევი ან ჩუმად იჯდები ყველა პირობა პირობა არის ანუ როგორიც ხარ საკმარისი ხარ ასეთი ხარ უნიკალური ეს შინაგანად უნდა კონდეს მშობელს ამისი აღქ მამას ვერ თამაშობს დედა დედას და მამას თავისი შიშები აქვს ამ შიშების გამო ითხოვენ ამ პირობებს და აქ მართლა ხანდახან რაღაცა ტიპის იმასთან მივდივართ ხოლმე მე ვახშეობასთან რა მოდი მე შენ ამას მოგცემ შენ მე ესმა მეც მაგრამ ნუ ესია ესაც მოწყობილი ძალიან გასა მაგრამ აი მან და არის ხოლმე მშობლების მხრიდან თავდაცვის მომენტი ირთვება აი მაგალითად ჩვენ ხშირად ვსაუბრობთ პროფესიის არჩევასთან, როდესაც მოზარდობის პერიოდში გიწევს პროფესიის არჩევა და სულ ვამბობ ხოლმე ამას და ჩემ შვილებსაც სულ ვუმეორებ, რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ შენ აირჩიო ის პროფესია, რომელიც შენ გიყვარს და შენ აკეთო ის საქმე, რომელიც შენ გიყვარს. შეიძლება ეს პროფესიაც არ იყოს, მაგრამ ის საქმე კონდეს, რაც გიყვარს, იმიტომ რომ ნებისმიერ შემთხვევაში ცხოვრება ძალიან რთულია და ძალიან ბევრი გამოწვევების წინაშე ვდგებით და ყოველთვის რთული მდგომარეობიდან გამოსვლა არის იმ საქმის კეთება, რაც შენ ძალიან
gîcuars. Ai otmos dat ianț. Lepși mesam tucharot imperiodis, așa tucat imperiodi, ciu tucharob diro de sat zâlier tuli periodi. O dat zâlian bevri. Adamiani ce am zgârșe mo damuk ide buli. O zâlian bevr sud. Kimiur nivtiere pebze pirda pira așa tucat. Da, xșira tu sau probt xome ce mi mego prebi darom gada va valot tuali imperiodi. Așa tucat gader ce na mo axerxa im adamia im xalxma rom lepsat răgat sakme condat. Interesi. Interesi condat de im sakmeși așa tucat xarjavneni emoțias da arab tucat răgat să scoase zebne. Mi-am de gărcole na psihologul corec tulobiz gamo adicția asta interes, jansar interes. Mai scoada scoara mare. Seg, imito storit cu Marco Șerov, zomireba, zomireba, izgoari, romel, cu adicția zgana scoabebs, jansar interes, izgana interes, și lebo zalien zlieres, amaș studiu arapel, talian tanam de ulc, lebis gano, beșe ni misiuri, osmagalte, da, lebi amasem sahura, vodesc, ide, calke amba verde, zalien mișnalovani. Runga, o gzolo, este ma mesame, rad, baușau se vecir deba, მისთვის რომ ჰარმონიულად განვითარდეს და ზუსტად აი მერე ადიქციები აღარ კონდეს უკვე და მიჯაჭულობები. ეს არის რომ კონდეს უფლება იყოს მოწყვლადი. ეს ძალიან მნიშვნელოვანია აპოლონთანაც ძალიან თემაშია ეს, იმიტომ რომ აპოლონი არის ნიშანი რომელიც არაძლევს თავის თავს მოწყვლადობის უფლებას და ეს მისი არ არსებს ადამიანი რომელიც მოწყვლადი არ არის. არ არსებს ადამიანი რომელსაც ტირილი არ უნდა. ესეთი ადამიანი არ არსებს რომელიც სუსტი არ არის. ყველა ადამიანს აქვს სისუსტე. ყველა ადამიანს ეს შინია. ყველა ადამიანი ბრაზობს და ასე შემდეგ. მაგრამ აპოლონი აპოლონსა გმირის სინდრომი, ამას დავუბრუნდებით მე. და ზუსტად აი ეს რომ თავიდანვე ძალიან ხშირად გმირად ზრდიან ბავშვებს, ხო? მაგალითად ბიჭები არ ტირიან, გოგოები არ ბრაზდებიან. აი ხო რატო ტირი ხარ, გოგო ხარ, რო ვნებიან. რატო ტირი ხარ, ხო? აი უბრალოდ ამაზე მეტი სულელური გამონათქვამი არ არსებობს. აი ელემენტარული რაღაცა უნდა გესმოდეს რა. ელემენტარული ცნობიერება არ უნდა კონდეს, რომ ეს უთხრა შენ შულს. ამიტომ უფლება ვიყო მოწყვლადი და როცა მოწყვლადი ვარ, მაშინ ამის გამო არ დავიჯები, არ მექნება უარყოფა მიღებული. აი კიდე ძალიან ცნობილი. აი ნუ მიდი ხარ იქ არ წახვიდე, არ წაიქცე. წავიდე ეს ბავშვი, მას სჭირდება განვითარება, მას სჭირდება შემეცნება. წავიდეს და წაიქცა, ხო? წაიქცა, მივიდა და კიდე ხომ გითხარი რომ არ მოწასრულა. ხო. ანუ რას ნიშნავს ის რომ წაიქცა ეს მოწყვლადია იმ მომენტში, ეტირება და შენ მოხვედი და კიდე დაუმატე იმას რა. ესე იგი, მასში შევიდა ინფორმაცია რომ ეს არ აკუფლება, რომ იყოს მოწყვლადი. და ეს ერთ-ერთი ესეთი გადატვირთული ფსიქიკის ერთ-ერთი მაჩვენებელია. მეოთხე ძალიან საყვალ საინტერესო საყვარელი პირობა არ ნამდვილად ძალიან საინტერესო პირობა არ ბავშვების შემთხვევაში ეს თამაშის უფლება. მეგობრებო, თამაშის უფლება შვილებს არ უნდა ავუგრძალოთ. კი არა, აი ლიმიტიც არ უნდა იყოს ამას. ეხლა მე გაჯეტებზე თამაშს არ ვლაპარაკობ, რო გესმოდეთ, იმიტომ რომ ამას თავის ის აქვს. მაგრამ ჯანსაღი თამაშის უფლება, რომ იმიტომ რომ თამაშით სწავლობს ადამიანი ცხოვრებას, სიტუაციურ აზროვნებას, კომუნიკაციას, გადასაფრთხოებასაც მათ შორის. სიტუაციურ შენი საზღვრის დაცვას, სხვის საზღვრის არ დარღვევას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ძალიან ხშირად ჩვენ გონია რომ შვილის განვითარებაში ჩადებული ინვესტიცია, ეს არის ინვესტიცია მის სწავლაში, რაც ასევე სწორია, მაგრამ თამაში არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეხლა ზუსტად მინდა ვთქვა, რომ კლასტერმა გადაწყვიტა, რომ გააკეთოს მოზარდების კლასტერი, ესეთი მოდული, რომელიც ასე ძალიან დიდი ხანი ამაზე მოთხოვნილება იყო და ძალიან ბევრი ჩვენი კლასტერელი თავისი შვილებისთვის გთხოვდა ამის გააკეთებას და მოგეთ როგორც იქნება ამას მოხდით თავი და ეხლა ვაკეთებთ. ასე კი 13-დან 16 წლამდე და ეხლა სულ ახლა მალე დაიწყება უკვე ამის გაყიდვა და აი ზუსტად ეს ყველაფერი გათვალისწინებულია, ეს 4 პუნქტი რა, 4 პუნქტით შეიძლება იყოს იმ პრობლემების გამომწვევი უკვე რა პრობლემებიც ჩვენ შვილებს აქვს, ყველას აქვს, ჩემ შვილებსაც აქვს. ეს აი არ კიდე რაღაცა მექანიზმები, რომ ამას ბოლომდე ვერასდროს ვერ აიცილებ, იმიტომ რომ შობელს თავისი გარანტიები სჭირდება. შობელს ძალიან უჭირს ამ გარანტიების შიშის გამო აი ამ თავისუფლების მიცემა რაღაც ასაკში, მე უკვე არა, მაგრამ იმ ასაკში, როდესაც ამ თავისუფლებას ვაძლევთ, უკვე ეს დამღები ჩამოყალიბებულია, იქ უკვე თვითრწმენა არის დაზიანებული და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ზუსტად აი ეს თამაშით საკმაოდ სერიოზული ფსიქოდრამები გვაქვს არქეტიპული, ძალიან საინტერესო სილაბუსი შევადგინეთ და მოკლედ ძალიან დიდი ინტერესით ველით ეხლა ამას და თქვენს უკვე ამ ინფორმაციას გაწვდით, რომ შეგიძლიათ გამოუშვათ თქვენი შვილები კლასტერში ძალიან ესეთი მნიშვნელოვანი საქმე გავაკეთეთ და ძალიან მიხარი. ეხლა რომ დავუბრუნდეთ არქეტიპებს, ძალიან რომ არავცდეთ და რომ ვთქვათ ის თუ დავუბრუნდეთ ჩვენ გმირს აპოლონს, რომელიც არის მეომრების კვადრატში და კიდე ბატონმა ლევანმა ძალიან საინტერესო რამ თქვა, რომ ზევსი არაზუს არ არღვევდა ოფიცსო, ხო? Ну, ზევსის ის იყო, ასე ვთქვათ.
Is როგორც ერთის მხრივ ცნობილი იყო იმ თვალსაზრისით, რომ საკმაოდ მოღალატე მეუღლე იყო, რაღაც გამონაკლისი მაინც ჰქონდა ეტყობა ფიცის დარღვევის თვალსაზრისით, მაგრამ ხო, ის რომ სწორედ მის ფიცს არ არღვევდა და არასდროს სხვასაც ჯიდა იმის გამო, როდესაც ფიცი იყო დარღვეული, აი ეს ლოგიკა არის აპოლონის ლოგიკაც, იმიტომ რომ ზევსის პირველი შთამომავალი არის აპოლონი. Zevsi შემდეგ უნდა ყოფილიყო აპოლონი, ხო? Ეხლა ძალიან საინტერესო მომენტებია და სქემებია. მეომარი, რომლის ეხლა თვისებებსაც და უნიკალურ თვისებებსაც მე ვერ ვულაპარაკებ, მაგრამ ჯერ მინდა ამაზე ვთქვა. Აქვს ესეთი არსებობს ცნება, ესეთი რომელსაც ჰქვია მეომრის წყევლა და ეს მეომრის წყევლა არის second bestoba. Მეორე საუკეთესო. Და ზუსტად ის რომ ის საუკეთესოა და ის ნამდვილად საუკეთესოა საუკეთესოთა შორის, მაგრამ ის რომ არ არის ზევსი, ეს მეორეა. Აი აქ არის ძალიან ბევრი რამ ჩაკერილი მეომარში. Ეხლა ვინ არის რა თქმა უნდა მეომარი? მეომარი არს არის ესეთი მამაკაცი, რომელიც არის სიმამაცის, რომელიც არის აი ნამდვილად სიტყვის ფასის, სამართლიანობის, ადამიანების უფლებების დაცვის და აი მისი აპოლოგეტი და თვითონ მატარებელი, აი ფილოსოფიურ დონეზე, უჯრედოვან დონეზე სწამს მეომარს იმისი. მეომარს სწამს სამართლის, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან მართალი არქეტიპი არის. ისევ და ისევ, ახლა მეორე სქემაც იწყება აქ, აი ესე არქეტიპებში არის პოსტულატი ძირითადი, ანუ მისი რესურსი და სამართლიანობის და არა სამართლის უზენაესობის, მაგრამ ორი განსხვავებული, იმიტომ რომ მას ის თუ ფილოსოფიურად უდგება ამას და იდეურად ძალიან ხშირად თქვენი, მაგიტომ მინდა ხაზი მაგას გავსვი, ისტორიაში ხშირად ყოფილა, რომელიცაც კანონი რაღაც ერთია, მაგრამ სამართლიანობა მეორე მხარეს გასაცემს. აი ძალიან სწორად რეპლიკა. აპოლონი უბრალოდ მაგეთ მხარეს არის, რომ სამართლიანობა არის მან მნიშვნელოვანი და არა ის თუ რა წერია ფურცელს. ეხლა მოდით აი ამ საკითხში ვახოთ, აქ ძალიან საინტერესო საკითხი არის. Zustat Apoloni და მათ შორის ახლა მეომრის არქეტიპი, როცა არქეტიპულად ლაპარაკობთ, ეს ამორძალზეც ესე არის. Ძალიან ხშირად ისტორიაში ყოფილა არც თუ ისეთ სახარბიელო როლში. Იმიტომ რომ ყველას არ ყოფნის ამდენი შეიძლება ინტელექტი უბრალოდ რომ ესმოდეს რომ სამართლიანობა სხვა რამ არის და კანონი და აი მართლა სამართალი შეიძლება სხვა რამე იყოს, ხო, კანონი და სამართლიანობა სხვადასხვა არის. აი აღვიღოთ მაგალითად ესეთი რამ, ხო, ბერთელინგერი ამბობდა რომ რამდენიმე ტიპის სინდისი არსებობს, რა, არსებობს სისტემური სინდისი მაგალითად არსებობს. ყველაზე ცნობილი მაგალითი შეგვიძლია აღვიღოთ ფაშტურ გერმანიაში, სადაც კანონით ბრაილობა არ შეიძლება ყოფილიყო, ხო? ის რომელიც ჯიდა ის აპოლონი, ძალიან ხშირად არქეტიპული აპოლონი, რომელიც ჯიდა და იღებდა მონაწილეობას ებრაელების წამებაში, ის სისტემური თვალსაზრისით მართალი იყო. იმიტომ რომ მას კანონი იცავდა და ის საზოგადოება, რომელშიც ის ცხოვრობდა, ეს მიღებული იყო, მაგრამ არსებობს იმაზე ზეზა, უზენაესი სიმართლე და უკვე ნამდვილად სხვა ტრანსცენდენტი. სინდისი. სინდისი, კი ბატონო, რომელიც ამბობს, რომ არა, კარგი და ცუდი, შავი და თეთრი, იქ სხვანაირად წერია, ხო? ამიტომ ამ ტიპის, როდესაც ესი ტიპის ჩარჩოებისკენ მიდრეკილება არსებობს და მეომრებს აქვს ეს პრობლემა, რომ ზოგადად ჩარჩოებში ჩასმული არქეტიპები არიან და მთელი ეს კლარა ცეტკინები და ესენი, ყველანი ეს პავლიკე მაროზოვები და ესენი, რეალურად ესენი მეომარი ამორძალის არქეტიპები იყვნენ. მათ ძალიან გამაგრებული ქონდათ ზურგი იმაში, რასაც აკეთებდნენ, რომ სისტემა მათ უმაგრებდა ზურგს. Და თავს დამნაშავედ არ ცნობდნენ. საერთოდ არ ცნობდნენ ისინი თავს დამნაშავედ. ძალიან ათელის სინდისით შეიძლება 100 წლის მერე გარდაიცვალოს ესეთი ადამიანი, თუ ისევ არ მოხდა სისტემის ცვლილება და ასე შემდეგ, ხო? ამიტომ აი ესენი აი რაღაცნაირი ჩარჩოს ადამიანები არიან და მას ამ ჩარჩოშია მათი სიძლიერე და ამ ჩარჩოშია მათი სიზუსტე. სინამდვილეში შეკოლოთ ეგრე არქეტიპის ყველაზე ძლიერი მხარე ტრიალდება მის ყველაზე და მისი ყველაზე კარგი ვარიანტი ამ ჩარჩოდან გაღწევა არის. ხო, აი ახლა და უკვე ალბათ როგორ ინგრევა მაგ შემთხვევაში თუ ამ ჩარჩოებს. მან უკვე შემოდის სხვა კვადრატებში გადასვლა არის. და რომელი? აბა, მითხარ. ნუ ალბათ სახელი დამავიწყდოთ იმისი რეალურად, რომელიც უფრო ჰერმესი, რომელიც იდეაში ანუ ინტუიციური ნაწილებიდან და სახელი გამოიხსენოთ, კრეატივი და ინტუიცია და რაღაცა ჩარჩოებიდან გასვლა რეალურად, რაზე ვისაუბრეთ. ზუსტად, იმიტომ რომ თუ არსებობს არქეტიპი, რომელიც არის მეომარი და ეს არის სწორი, აი რუსულად კარგი სიტყვა არის პრავილნე, აი ესეთი რაღაცა კიდე ხო რაღაცა, აი მართალიც კიდე რაღაცნაირი სიტყვა არის და ეს უფრო სწორხაზოვანი, აი ლინეურად სწორი ტიპი არის, ხო რაღაცა, так положено, так не положено, ეს საჭირო, ეს არ არის საჭირო და всё ეს ზის მის იმაში, ხო? და ამის პლუსებს დაუბრუნდები. არსებობს მეორე არქეტიპი, რომელიც არის ჰერმესი, რომელიც როგორც დალტონიკი ისე ვერ ხედავს ამ კანონებს და წესებს. იმას მეორე უკიდურესობა. მაგრამ როდესაც ჩვენში არის განვით
gavitare buli. Sau câte sot, ești orim dgomareoba, oveltvis vaxte, zomierebas, zomierebas, ești oveltvis rodesat. Zic, Apoloni da Hermesi, ești tare ideal. Idealul, asta e primul quadrat, prinții, sratcon, da magram. Albat politicosebistvis, ho, ai profesie, bitrogan, vihilot, albat politicosebistvis, salian, Hermesi zganui tare bai, mitom rom, Hermesi, charismatul arhetipia, isar gamosule bisarhetipi, ma situis zala, ho, sloces, Cristei, ho, Hermesi, Şi magi politicos absolut urat măsalod neligo este lile bebe. Ichla, mi-i xodim zara mi-ar fi ciclule bebe. Te-ai ciclule bebe. Auzi le patuna gagete se zan mișnolovania. Ai ichla dar zamone bolivaru ikneba. Motxona ai am tipis meumrul politicos romeli tari zara. Rogoz am coani arketipi, mi-i trecstare, siho epoca istorile bistuis mosuli, siho formații istorile bistuis mosuli, zueli, da sangreva, tahli, sa se șemat, rogoz mișa. Da, meri ai mand muhta ragața tipist, cu atrac mișa șem toși, ragața tipist, zedozire baugue, da, ucue moitova, tviton, colecti urma arat snobirma, sa zoga doibam rogoz colecti urma arat snobirma, moitova, zusta ta mi sa perispirom de gomareba. Șvidi, Neli, Shemkhvani, ahoa este tiro, colicio, ahoa Ivanishvili, zusta, ceavi magi. Da, ehla, alkari uko, zedozireba. Ehla, rasat, savara udot, me hamas, era un nerit, cu samas, cu evicior, de bobrod. Magram, rat, savara udot, aris matron, ehla, sa zgodă pe șie, sari, raționaluri, lideri. Pragmatuli. Pragmatuli, lideri, minimaluri emoțiebit. Minimaluri emoțiebit, magram, harismatul, pa masar gamorit, scos, mukniluba, politicos, holtuș, cirdeva. Hermesi, Zevsi, Tricksteri, Caucilev, Meomari, es auzilebeli, tu se bebiari politicaș. Sărtot, arhetipulat, profesiebi, ariganadzile, arseus, profesiebi, brotromelic, arhetipulat, romelic, arhetipul, ucetagate, samas. Magalitat, televizie, șari, șeuțulele, grzneuli, rado, mi-o risești strapi, izari intuițiuri, izari mocnili, de gansa cu trebuit, rugor, juntcat, isvinsk, amerist, indgaz, asebe producere, bis armia, horomelic, aha, șeuțulele, rucovela, newsze, condes, reagireba, strapi, gadați, და მულტიფუნქციურობა. Აქ ძალიან გამოსადეგები არიან ასევე მეომრები განსაკუთრებით ეხა ნუ მენიუსის სპეციფიკას. Ამ და ასე შემდეგ. ყველა ექიმს და ყველა პროფესიას ექიმი ვახსენე, ქურუმი, ოსტატი, რა თქმა უნდა, აუცილებლად აქ ძალიან ასევე მეომრები. მეომარი ფაქტიურად ყველა პროფესიაში მეორე ადგილას უნდა იყოს. Რატო? Da, amit aris, ești aia ca meori, aia ca ești rogori paradoxie, etc. Imitom rom, șen șeizleba, zalian nicieri, otkat, zalian ragața tval sa zresit, otkat, zustat, aia am propesistus, misiura cenigos. Magram imistus rom, ești axruleba și cavides, imistus rom, șen rezultate bi, da, duș, unde e ost hanamim teorul, șen unde condes charcio, șen unde condes argi time management, șen unde e o disciplini rebuli, șen unde e o gamdzele, am zandi dimișnoba, utehi, șinagana, timtom, uzli. Și herhemali, ac meomar, da? Amitom minimum meori ad glasunda e cos meomare. Ertie, șenro, ragața, armoid, gentacer, arraciole, băcele, băcele, scola perigos, asta, armoid, genel, mare, mă șesruleba. Șesruleba, aia guicers. Ho, teoria, ca să gebe mare practică și guicers. Ca să cutrebula distanția ze momușave, este aia ce. Este ne arian staiere, pe arari sprintere, pe ho sprintere, pe arian upro, grigiu, grzneul, hermes, este ne staiere, pe arian, anu, dit distanția ze morbenali, arhetipe, pe მათ შეუძლიათ მეომრებს, მათ შეუძლიათ გათვალონ თავისი სიჩქარე, თავისი ყველაფერი. Ამ თვალსაზრისით საკმაოდ სტრატეგიულები არიან, ახლა გასაგებია შეიძლება არ არის ათენასავი და ზევსივით სტრატეგიული, მაგრამ ის რომ მან დასახოს ამ ტიპის ამოცანა და ეს რასაც დასახავს ის შეასრულოს, ეს მათთვის არის როგორც აი როგორ გითხრათ, უმარტივესი ამოცანა. Ახლა
Ratom aris rom zalien khshirat, tvkat baushebshi, anu zaertsati qolze misagebi arketipia da khshirat mshoblidan initsirebuli arketipi aris khome. Da is tsorits ari, amash tsudi araperi ar ari. Tavari ari rom mshobls areshlebodes eseti ra. Misi nicereba da misi genia, romelits chvem amavt ro ari tsamqani arketipi, ar iqos motekhili მეორე განვითარებული ადაპტაციური არქეტიპის ხარჯზე. Ეხლა ძალიან ფილოსოფიაში არ წავალ, იმიტომ რომ იუნგის არქეტიპები საკმაოდ ფილოსოფიურია, მაგრამ რო ვიღოთ მისი ორი არქეტიპი, რომელიც თან ისეთი მარტივად ახსნე ახლა ამას. პირველი ეს არის თვითობა, როგორ გაგაჩინა შენ სამყარო. ამ სამყაროს შენ რისთვის ჭირდები? Რა არის შენი მისია? Აი ეს არის წამყვანი არქეტიპი ყოველთვის. Და არის მეორე, რომელსაც იუნგი ეძახდა ეგოს. ეგო ეს არის ადაპტაციური ნორმა. Მე გავჩდი თქვათ რაღაცა აფროდიტეს სიტყვაზე, ხო? Ანუ გაჩენილი ვარ იმისთვის, რომ სიყვარული მოვიტანო სამყაროში და სილამაზე მოვუტანო სამყაროს. Მაგრამ მე დამხვდა საზოგადოება, არც მაგრამ გავში ავღანეთში, ხო ხდებით ახლა ეგ რა აფროდიტა როგორ შეიძლება გაჩდნენ გაიხაროს ახლა ასეთი რადიკალური მაგალითიც რომ არ იყოს. გავშდი ოჯახში, გავშდი დროში, გავშდი საზოგადოებაში, სადაც ეს მიღებული არ არის. იმისთვის რომ მე არ მოვტყდე, უბრალოდ რომ გადავრჩე. ჩემი გადარჩენისთვის მე უნდა შემოვიღო მეორე, ჩემი ეგო მდგომარეობა, ასე ჩემთვის ბუნებრივი, რომელიც არის რასაც ეძახდა ეგო, ხო, ადაპტაციურ არქეტიპს. ეხლა მთავარი არის და როგორც წესი ეს მშობლისგან მოთხოვნილი არის ხოლმე, ხო? Და როგორც წესი ამ ორ არქეტიპს შორის იწყება კონფლიქტი. Ეს მაშინ, როდესაც ის ოთხი პრინციპი, რასაც ვილაპარაკეთ, მშობლის მხრიდან დარღვეულია. Თუ ეს არ არის დარღვეული, იწყება პიროვნული ჰარმონია. Რა შემთხვევაში არ არის დარღვეული? როდესაც ბავშვი არის, მშობელი არის ხელმისაწვდომი ემოციურად და ფიზიკურად, ბავშვის მოწყვლადობა დაცულია, მას შეუძლია იყოს მოწყვლადი, მას შეუძლია, ის არის უპირობოდ მიღებული და მას აქვს თამაშის უფლება. Აი თუ მისი ფორმაცია, ნუ აი ვთქვათ 12 წლამდე განსაკუთრებით დამღები რა პერიოდისაც არის. Ამ 12 წლის განმავლობაში ეს ოთხი პრინციპი, მოდი ვთქვათ ესე ფუნდამენტური ფუნდამენტურად დაცული იყო და არ იყო ფუნდამენტურად დარღვეული მინიმუმ, ასე ვთქვათ, ხო? მაშინ იწყება ჰარმონიული პიროვნული განვითარება. პუბერტატის პერიოდში ამან შეიძლება გარკვეული კონფლიქტები მოიდანოს, ესაც ჩვეულებრივი რამ არის, უნდა გვესპონდეს. Აქ ჰორმონები, აქ კიდე სხვა პროცესები მიდის. ტვინში მიდის სხვა პროცესები, ეს სხვა არის, მაგრამ არ არის მოტეხილი, პიროვნება არ არის მოტეხილი. აი მეომრის ხარჯზე ტეხავენ ძალიან ხშირად ადამიანებს. Და მე აი ეს სქემები აი უამრავი ესეთი ადამიანი ყოლია, რომელიც აი მოდის და ამბობს მაგალითად, ყველაფერი მაქვს. Მაქვს სახლი, სახლები, მაქვს საუკეთესო მანქანა. არ ვიცი აგარაკი, რაც არის, ყველაფერი, ცოლი, შვილი, ყველაფერი, სამსახური, არაჩვეულებრივი. ოღონდ მე ბედნიერი არავარ. Უფლება ბედნიერებაზე არ არის მიცემული. Აი აპოლონი არის ის არქეტიპი, რომელიც ითვლება ერთ-ერთ ყველაზე, ვთქვათ ესე არქეტიპად, რომელიც არაძლევს თავის ბედნიერების უფლებას. შიში აქვს. გმირია. ეს უნდა იყოს გმირი. ძალიან ხშირად გმირობა და ბედნიერება ერთმანეთს გამორიცხავს. მას აქ ხარკი, მას აქ ფიცი მიცემული ამ გმირობის. Რო არ დაკმაყოფილდეს არაფრით. ო, წინ წაიწიოს, საზოგადოებრივი მოთხოვნები დააყენოს უფრო წინ. ძალიან სოციალური ამ თვალსაზრისით იერარქიაშია ძალიან ჩაბმული, ძალიან ემორჩილება ამ იერარქიას. ძალიან ხშირად ჩვენგან რასაც ითხოვს სოციუმი, ეს წინააღმდეგობა იმას, რასაც მე ჩემი სხეული ითხოვს ჩემგან და აპოლონი არის არქეტიპი, რომელსაც კონტაქტი აქვს ხელთან დაკარგული. უბრალოდ აქვს კონტაქტი დაკარგული ხელთან. Მას შიგნიდან აღარ ელაპარაკება საკუთარი სურვილები. ეს არის მათი კრიზისი ერთ-ერთი. ეს ძალიან ცუდია. რა თქმა უნდა. ჩვენ ახლა ერთ-ერთი მონაწილე ყავს, რომელიც ახლა ძალიან ისეთი ერთგული კლასტერელია ჩვენთან და რომ მოვიდა პირველად მოვიდა სისტემურ განლაგებაზე და იქა სულ შეგრძნებებზეა ლაპარაკი და როდესაც დადგა ეს ბიჭი, ძალიან წარმატებული იურისტი არის, ხო, ხშირად არიან იურისტები ესენი, რა ქვია, აპოლონები, მოწესრიგებული ტიპები არიან და პროფესიულად საჭიროა ეს და რო დადგა განლაგებაში თქვა რომ აი რომ ვეუბნებოდი აბა რას გძნობ, რა ისა გაქვს, როგორ შეგზნებ, ამბობდა რომ არაფერს არ გძნობ. Არც ერთ სიტუაციაში არ გქონა არანაირი შეგრძნება. ხო, დავიწყეთ მაგითი და დღეს ჩვენ გვაქვს ფოკუს ჯგუფი, ზუსტად სადაც ყავს რეპრეზენტატორები, რომლებიც არიან საუკეთესო გამტარები, ანუ საუკეთესოდ გრძნობენ ველს. და დღეს ეს ადამიანი არის ფოკუს ჯგუფში. აი ნახე, განსხვავება არის. ყველაფერი ვითარდება, როგორ ეს. ანუ არაფერს არ გძნობ, თუ არ ვიცი როგორ მოусმინო ჩემს თავს. Ну, მოდი ვთქვათ, რომ ეს ერთი და იგივეა, მას უკვე დაკარგული აქვს საკუთარ თავთან კონტაქტი. Მხოლოდ სოციუმის ესმის. Მხოლოდ ესმის, აი კომილ ფო
როგორ არის საჭირო, ხო, მაგრამ არ ეს მის მერა მინდა. კომილფოში არიან იდეალურები, რა თქმა უნდა, ეს მათი ყველაზე ძლიერი მხარე არის. მე რისი თქმა მინდა, იმის თქმა არ მინდა, რომ ეს ცუდია, მე ჩემში არის ძალიან ბევრი ამორძალი, მე ძალიან კარგად ვიცი ეს არქეტიპი. ზომიერება ისევ, აი რაზეც სულ ვიმეორებ ხოლმე ამას. ამიტომ ზომიერება არქეტიპულად ეს არის რომელიღაცა არქეტიპის განვითარება, რომელიც არის ამის საპირწონე არქეტიპი. და ამ შემთხვევაში ეს არის ზუსტად ცხელზე ორიენტირებული არქეტიპები, ესენი არიან პირველი კვადრატი, იქნება ეს პრინცი, პრინცი ძალიან ორიენტირებულია სხეულზე და შეგრძნებებზე, აი მეტი რომ არ შეიძლება პირდაპირ, აი თითქოს მოარული ღია, ეს არის რაღაც ფლეშ, პრინცესაც, პრინცესაც, აფროდიტა, პირველი კვადრატი საერთოდ, ზოგადად ჰერმესიც, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ დავაკორექტიროთ ჩვენი პორტრეტი. მოდი ვთქვათ ასეთი რამ, არ არსებობს ადამიანი, რომელიც გაიზრდებოდა ისეთ გარემოში, რომ რაღაცა გადაცდომები არ ყოფილიყო. ანუ სადღაც არ მოსთხოვა გადარჩენა მშობელმა, სკოლამ, არ ვიცი, ბევრმა რაღაცამ, ხო? რთულია ისე იცხოვრო. რა თქმა უნდა, რაღაცა ტიპის ადაპტაციური ნორმები, სადაც მოუვიდა ზომიერება დაკარგა, ვთქვათ ესეთი რა. აი ამაზეა ზუსტად ჩვენი ტრენინგებიც, რომ ეს კორექცია მოხდეს. პირველში დიაგნოსტიკა და მერე კორექცია. ეგო მდგომარეობა, ეს არ არის თამაში. ეს შენში არის. ეს ხო ყველამ ვიცით რომ არის ჩვენში. მე ხო სხვანაირი ვარ ჩემ შულთან, ვთქვათ, მსმენელთან, აკრომოვდი ვარ სხვანაირი ვარ და ჩემ მეგობრებთანაც კი ყველასთან სხვადასხვანაირი ვარ. მე არასდროს არ ვთამაშობ. ეს არის ჩემი გარკვეული ადაპტაციული ნორმები სხვადასხვა სიტუაციაში და ეს არის პიროვნული განვითარება, ჰარმონიული, როცა შენ შეგიძლია ადეკვატური იყოს სიტუაციის. აი ეს არის და არ იყო ერთნაირი ყველასთან. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან ფიქრებში წამიყო და ცოტა გამოფიქრე და ყველას დავლევი. ხო, არა, ძალიან საინტერესო. ისევ და ისევ მივედით, ესე იგი პირველი თემიდან და მეორე თემიდან, რომ ზომიერება არის ყველაფერში საჭირო. არ არის ადვილი ამ ბალანსის დაჭერა, ნამდვილად რთული, ამას ჭირდება ცოდნა, მაგრამ ნუ შევთანხმდეთ, რომ ნიშნულოვანია. ისევ როგორც ყველაფერში ჭირდება საკუთარი თავის მოსმენა არის ძალიან მნიშვნელოვანი და ზოგი ადამიანისთვის ეს ნამდვილად გამოწვევაა და ისეთი ადამიანები, რომელიც გამოწვევას დაიდენტიფიცირებენ, შესანიშნავი რესურსი არსებობს IAS კლასტერის მეშვეობით, შეუძლიათ მოუსმინონ საკუთარ თავს და მას შემდეგ აღმოაჩინონ ის პრობლემები და ის დანაკლისები, რომელიც შეიძლება საკუთარ ხასიათში კონდეთ და განვითარება შესაძლებელია ამაზე. დაინახოს საკუთარი თავი. არქეტიპების რუბრიკაში ხშირად საუბრობთ, რომ დანაკლისების შევსება შესაძლებელია, თუ ამას მოვინდომებთ. ყველაფერი არის შესაძლებელი, თუ მოვინდომებთ და რას თავარია, უნდა ვიყოთ ზომიერები. დროა დავემშვიდობა ჩვენს მაყურებელსაც, მშვიდობიან და წარმატებულ ოთხშაბათს გისურვებთ, ჩვენ ხუთშაბათს ხვალ დაუბრუნდებით. დაგემშვიდობებით ხვალამდე. Thank you.